რომ ისევ კარგად ისმის და ისევ კარგად ჩანს სლაიდი. ყოველ შემთხვევაში ერთხელ კიდევ დამიწერეთ ჩატში სლაიდი ჩანს თუ არა Skyworks Community-ს და ჩემი გამოსახულება ჩანს და ისმის თუ არა. ხავს და დავიწყებ. ქალბატონო მარინე, თქვენ წერთხოვნა და დამიწერეთ ახლა ისმის თუ არა და ჩანს თუ არა გამოსახულება. სხვა ვინმემ ჩამის დამიწეროს ჩატში და დავიწყებ. კარგი, გასაგებია. ქალბატონო ერთო გასაგებია, რომ კარგად ისმის. მაშინ ახლა მე დავიწყებ პატარა ჩემს პატარა პრეზენტაციას. ახლა მე გაჩვენებ ჩემს სასახლეში, სადაც მოკლედ აღწერილია, რომ მე ვარ ქეთევან ნასყიდაშვილი, ვარ სპიკერი Skyworks Community-ს, ვარ მე აი ამ კომპანიის აქციონერი 2018 წლიდან, ვარ საკმაოდ მსხვილი ინვესტორი და ვმუშაობ აი ამ მიმართულებით, რომ Skyworks Community-მა გააგრძელოს აი ამ კომპანიის შესახებ ინფორმაციის მიცემა ყველა ადამიანების, ყველა ადამიანისთვის, რომ მათ, რომ ისინი გაეცნონ Skyway Communities, ისინი გაეცნონ Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგიას, მათ ჰქონდეს საკმაოდ დიდი ინფორმაციები იმის შესახებ, თუ რა სამუშაო ტარდება აი ამ კომპანიაში. ეს არის უდიდესი კომპანია, რომელიც თითქოს უკვე კორპორაცია და მსოფლიოს 200 მეტ ქვეყანაში ჰყავს თავისი ინვესტორი, თავისი აქციონერი. თქვენ წარმოიდგინეთ, რა უდიდესი სამუშაო ტარდება აი ამ კომპანიაში Skyways სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების მხრივ. ეს კომპანია ჩამოყალიბდა 2014 წელს და აი ამ 2014 წლიდან დღემდე ყოველთვიური სამუშაოები ჩატარდა Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების მხრივ. მე მოკლედ შევეხები ამ საკითხებს, მაგრამ სანამ ამ საკითხებში გადავალ, გაჩვენებ თუ რა გამოიწვია და რატომ მოხდა, რომ იმ უდიდესმა ადამიანმა, აკადემიკოსმა, აი ამ Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგიის გენერალურმა კონსტრუქტორმა დაიწყო აი ამ საკითხებზე მუშაობა. დაამუშავა ეს უკიდურესად ძალიან კომფორტულ ვითარებაში, რომ ის დღეს ყველა ადამიანისთვის იყოს ადვილად მისადგომი და ადვილად კომფორტული. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 40 წლის განმავლობაში მუშაობდა Skyway-ის ტექნოლოგიის გამოგონებასა და მის დახვეწაზე, მისი ტექნოლოგიის დახვეწაზე, ანატოლი იენიცკი, კაცი, რომელმაც თავის მხრებზე გადაიტანა აი ეს უდიდესი და კოლოსალური სამუშაო, დაწყებული და პროექტებიდან, ქაღალდზე, ნახაზებზე გამოსახვით, მთელი გათლებით და ამავე დროს მან დაიწყო თავისი იმ ადამიანების გარშემოკრება, თავის გარშემო, ვისაც ჯეროდა აი ამ უდიდესი ტექნოლოგიის წარმატება. 2014 წელს დაარსდა კომპანია, რომელიც საზღვარგარეთ იურისდიქციაშია რეგისტრირებული, ინგლისის იურისდიქციაშია რეგისტრირებული და წარმატებით დაიწყო განვითარება აი ამ ტექნოლოგიის. მე მოკლედ შევეხები მას შემდეგშიც. მეგობრებო, მე გითხარით, რომ 2018 წლიდან ვარ აი ამ კომპანიის ინვესტორი და ჩემს გუნდთან ერთად, საქართველოს გუნდთან ერთად მუშაობ იმ მიმართულებით, რომ ადამიანებს მივცეთ ინფორმაცია, ახლოს მივიტანოთ აი ეს ტექნოლოგია მათ გულამდე, რომ ეს ტექნოლოგია არის ინოვაციური, რომ ეს ტექნოლოგია არის ეკოლოგიური, აი ამ ტექნოლოგიას, აი ამ ტრანსპორტს არ ყავს მემანქანე, არ სჭირდება მას არანაირი საწვავი. ის მხოლოდ და მხოლოდ ძის ბატარეებზე მუშაობს და აქედან წარმოქმნილი ენერგიით გადაადგილდება ის
თავის ტრასებზე, რასაც Skyways სიმებიანი გზა ჰქვია. ჯერ კიდევ დავიწყოთ ცოტა შორიდან, ჯერ კიდევ 100 წლის წინ, აი ასეთი სურათი დახატა ერთ-ერთ მხატვარმა და იწინასწარმეტყველა, რომ სისქცეზე, აი ნახეთ, აი ასეთ გზებზე ივლიდა ადამიანი დაახლოებით 200 წლის შემდეგ. მან ასევე იწინასწარმეტყველა, რომ იქნებოდა მსოფლიოში აი ასეთი სატრანსპორტო კოლაფსი, რომელსაც ადამიანები გვერდს ვერ აუვლიდნენ და საშიში იქნებოდა მათი ჯანმრთელობის აი ამ ტრანსპორტის გადაადგილება. და არც შეცდა, ნახეთ როგორი წინასწარმეტყველა მან, რომ კოლაფსი შეიქმნებოდა სატრანსპორტო გზებზე და მაგისტრალებს. და ხედავთ, აი ახლო ფონში ჩანს ის მატარებელი, ასე ვთქვათ, თაში მოძრავი მატარებელი, როგორიც მან იწინასწარმეტყველა, რომ 200 წლის შემდეგ იქნებოდა. და თქვენ გონიათ 200 წელი დასჭირდა აი ამ ტექნოლოგიის გამოგონებას? არა, სულაც არა, 100 წელი გავიდა მხოლოდ მას შემდეგ და აი მართლაც შეიქმნა აი ასეთი კოლაფსი მსოფლიოს გზებზე და მაგისტრალებზე, სატრანსპორტო გზებზე და მაგისტრალებზე, ქალაქის ქუჩებში. ხედავთ, რა რომ ტრიალია, როგორ ვერც ცნობს ადამიანი აი აქ თავის გასავლელ გზას, რა ძნელია და რა რთულია აი აქ ტრანსპორტისთვის მოძრაობა, როგორ საავარიო სიტუაციებია შექმნილი აქ და არა მარტო აქ. ჩვენ გვინახია ასეთი სიტუაციები, როდესაც ჩვენ თვითონ მოძრაობთ მანქანით, მით უმეტეს მათი ადვილი აღსაქმელად და დასანახა თენს უბრალოდ ფაჭეს თანსის და ყველა სიტუაციას აკონტროლებს ყოველ წამიერად. რა ძნელი აი ასეთ ქაოსში მოძრაობა და როგორ რთულია და როგორ არის ადამიანებისთვის დამხლელი და არა მარტო დამხლელი, არამედ საშიში აი ასეთ ტრანსპორტში მოძრაობა ყოველდღიურად. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ასეთივე სიტუაცია არ მარტო გზებსა და მაგისტრალებზე, არამედ საპორტო ზონებში, სადაც ასობით და მეტი გემი ელოდება თავის რიგს, რომ გადმოიტვიფოს ან დაიტვიფოს. და სწორედ ამიტომ აი ეს კოლაფსი და ეს გადატვირთვა გზების და აი ამ საპორტო ზონების, მაგისტრალების ხელს უშლის ადამიანის ნორმალური ფუნქციონირებისთვის, ხელს უშლის ბიზნეს წარმოებისთვის. იმიტომ რომ როდესაც ტრანსპორტის რიგში უხდება ადამიანის ლოდინი, გადატვირთვა, ჩამოტანა ნებისმიერი თავისი ბიზნეს პროდუქტის, გაგზავნა, ეს ყველაფერი დამოკიდებულია სამხრეთთან, ეს ყველაფერი დამოკიდებულია ბიზნესის გაჩერებასთან, რაღაც გარკვეული დროით. და ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ეს გადატვირთული გზები, გადატვირთული საპორტო ზონები, გადატვირთული ქალაქის ქუჩები, უამრავი და უზომოდ დიდი გამონაბოლქვი, მეგობრებო, ეს ხომ არის ჯანმრთელობისთვის საშიში, ეს ხომ არის ძალიან ბევრი დაავადების გაჩენის პირველ წყარო და ეს ხომ არის არაკომფორტული ცხოვრება ადამიანისთვის და არაკომფორტული საქმიანობა და არაკომფორტული ბიზნეს გარემო. ჩვენ ვლაპარაკობთ და ჩვენ ვიცით, რომ როდესაც ადამიანი თავის ბიზნეს, თავის საქმიანობას ასრულებს, მას უნდა ჰქონდეს თავისი ბიზნეს გარემო შექმნილი იმის გამო, რომ მან თავისი საქმიანობა კომფორტულად, შინაგანი სიამოვნებით, ბედნიერების გრძნობით და იმ გრძნობით შეასრულოს, რომ მას დაღლილობა კი არ მოჰყვეს, არამედ მას ჰქონდეს სიამოვნების გრძნობა, რომ მან დღეს ეს სამუშაო შეასრულა, მან თავისი ბიზნესის კუთხით, თავისი შემოსავლების კუთხით გადადგა გარკვეული ნაბიჯი, შეასრულა გარკვეული სამუშაო და ის ხვალინდელ ხელს ელოდება მეტი ენთუზიაზმით და მეტი პოზიტივით. მაგრამ როდესაც ასეთი გარემო, ასეთი დამხლელი ბიზნეს გარემო, არა თქმა უნდა, ის ბედნიერების შექმნებას ხრება და ეს მხოლოდ დახლილობის შექმნებას ტოვებს. მართალი ადამიანმა გააკეთა საქმე თავისი, გაგზავნა რაღაც პირი, მიიღო რაღაც პირი, გადაადგნა რაღაც გზაზე, შეასრულა რაღაც სამუშაო, მაგრამ ამით ის დაიხალა.
ამით ის დაიხალა და ამით მან უნდა შეასრულა ეს თავისი მისია, რაც უნდა შეესრულებინ. ან შეასრულა დაგვიანებით, რომელსაც მოხდა, რომლის გამოც მოხდა გარკვეული დანაკარგები, გარკვეული ზარალი. ეს ყველაფერი ჩვენთვის ცნობილია, მეგობრებო, და გარდა ამ დანაკარგებისა, დროის, გარდა ამ ფინანსური ზარალისა, ჩვენ გვაქვს თანამედროვე ტრანსპორტის შედეგად ძალიან დიდი ადამიანური დანაკარგები. აქ სიცოცხლეზე ლაპარაკი, ადამიანების სიცოცხლეზე, ჯანმრთელობაზე და მის ფუნქციონირებაზე, ადამიანის მიერ თავისი საქმიანობის კარგად და სწორად შესრულებაზე. და როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ აი მონაცემები გვაქვს, სტატისტიკური მონაცემები, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ქსელზე სიკბილიანობა ყოველ 100,000 მოსახლეზე საქართველოსა და ევროკავშირის ქვეყნებში, როდესაც ვადარებთ აი ამ მონაცემებს, სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს, რომ საქართველოში, ჩემო მეგობრო, ყველაზე მაღალი ციფრი არის ფატალურად დასრულებული აი ასეთი ავარიების ფატალურად, რაც ნიშნავს ადამიანის სიკვდილის დასრულებული მეგობრებო, ყველაზე დიდი დანაკარგი, ყველაზე დიდი გამოუსწორებელი უბედურება და დანაკარგი ეს არის ადამიანის სიცოცხლე. თუნდაც ერთი ადამიანის სიცოცხლე რომ შეიწიროს ტრანსპორტმა და მისმა გადაადგილებამ, ეს უკვე ძალიან დიდი საქმეა, ცუდი საქმეა, ძალიან დიდი ცუდი საქმეა და ძალიან დიდი დანაკარგი და დიდი ზარალია. ნებისმიერი დროის დანაკარგს, ნებისმიერ რაიმე ზარალს დაინასხაურებს ადამიანი, მაგრამ ადამიანის სიცოცხლის უკან დაბრუნება ვიცით, რომ წარმოუდგენელია და ეს ყველაზე დიდი დანაკარგია, რასაც თანამედროვე ტრანსპორტი თავისი დღევანდელი პირობებით გვქმნის, მეგობრებო. და სამწუხაროა, რომ აი ასეთი ფაქტები გვაქვს და სამწუხაროა, რომ ზუსტად საქართველო იმყოფებოდა აი ამ წლებში პირველ ადგილზე ფატალური შედეგების, თუმცა ძალიან დიდი უკეთესი მონაცემები არც ახლა იქნება, იმიტომ რომ ახლა ხდებით საავარიო სიტუაციებს, ახლა ხდებით გადაჭედილ სატრანსპორტო გზებსა და მაგისტრალებს, ახლა ხდებით რაღაც ფატალური შედეგით დამთავრებულ საავარიო სიტუაციებს. მეგობრებო, თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტს, ნებისმიერ ტრანსპორტს, რომელიც დღეს დედამიწის ზურგზე გადაადგილდება და დედამიწაზე მოძრაობს, აქვს რამდენიმე რთული და ძირითადი პრობლემა. მე აქედან გამოყოფი და არა მარტო მე, ზოგადად ადამიანები გამოყოფენ აქედან ოთხ ძირითად პრობლემას. ეს პირველი, როგორც თქვით, არის სატრანსპორტო გზების გადატვირთვა, სატრანსპორტო გზების გადატვირთვა და მაგისტრალების. მეორე, ეს არის, როგორც თქვით, უსაფრთხოების არარსებობა. მესამე, ნაწილობრივ შევეხელო, არის გარემოს დაბინძურება. ძმო მეგობრებო, როდესაც თანამედროვე ტრანსპორტი მოძრაობს საწვავით, რომელიც მოიპოვება დედამიწის წიაღიდან, ეს არის ნავთობი, რომელიც გადამუშავების შედეგად იძლევა ბენზინს, დიზელს, აგრეთვე მოიპოვება გაზი და ნახშირი და სხვა ასეთი საშუალებებით ხდება ტრანსპორტის გადაადგილება. ვიცით, რომ უზარმაზარ ზიანს აყენებს ეს ატმოსფეროს და გარემოს და დედამიწას. აი ნახეთ ეს საშინელი სლაიდი. უბრალოდ მე არ მიყვარს ამ სლაიდის სიხას გაჩერება ეკრანზე, იმიტომ რომ როგორც კი გამოსდება ეს სლაიდი, მაშინვე ძალიან ცუდი შეგრძნებები მეუფლება, როგორ შეიძლება ადამიანმა აი ასეთი დონის ტრანსპორტის დროს, გადაადგილების დროს ისუნთქოს ჰაერი და დარჩეს ნორმალური და ჯანმრთელი. გარდა ამისა, ჩემო მეგობრებო, აი ჩვენ გვაქვს ასეთი შემთხვევები, რომ თანამედროვე ტრანსპორტი როგორ გამონაბოლქ სტოვებს, თუნდაც აი ქალაქის ქუჩებში, მაგისტრალებზე, რომელიც შემდგომში ძალიან მოარყოფითად მოქმედებს მცენარეულ ცხოველურ საფარზე, ასევე ზღვის და წყლის
ეს მცენარეებსა და ცხოველებზე. გადაგვარების გზაზე არიან დამსგავსნი ზოგიერთი სახეობები დედამიწაზე და წყალში, მეგობრებო, იმიტომ რომ შინელი სიტუაციაა დღეს შექმნილი გარემოში და ატმოსფეროში. აი სლაიდი, რომელიც გვაჩვენებს, რომ 91%, აი ყავისფერი მაჩვენებლი, 91% ტრანსპორტისა დღეს მსოფლიოში, და თქვენ წარმოიდგინეთ, დღეს მსოფლიოში რამდენი ავტომანქანა, რამდენი ნებისმიერი სახის ტრანსპორტი, ავტობუსი, ტვირთმჯდომარე მანქანები და რა ვიცი, ნებისმიერი სახეობის ტრანსპორტი. რა რაოდენობით არის, მილიონობით კი არა, მილიარდობით და მეტი. და აი აქედან 91% ამი ამ ტრანსპორტსა მოიხმარს ზუსტად იმ საწვავს, რაც მე მოგახსენებ ხან, მოითხოვს, რომ აი ესეთი საწვავი იყოს, საწვავით იყოს შევსებილი მისი ავზები და მხოლოდ შემდეგ ხდება აი ამ ტრანსპორტის გადაადგილება. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ძალიან ცივი რაოდენობა ისეთი ტრანსპორტის, აი აქ მწვანე და ციფრად არის ნაჩვენები, რომელიც თითქოს და ცოტა უკეთესია ეკოლოგიისთვის და გარემოსთვის, მაგრამ არც იმდენად, რამდენადაც, როდესაც ჩვენ ელექტრომობილებს ვთავს ფართ ელექტრობენში, რომ ის დაიტვირთოს, ჩვენ ისევ ვუკავშირდებით, ნახეთ, აი აქ ნაჩვენები ავტომანქანა, რომელიც ჩასულია დასატვირთვად ქსელში, ხო, ჩამქსელში. მაგრამ ახლა გვაქვს ნაჩვენები, აი როგორ დაკავშირებულია ეს დატვირთვის შემთხვევაში ელექტროსადგურებთან. ელექტროსადგურები რითი მოძრაობენ? მოძრაობენ და მუშაობენ და ელექტროენერგიას გამოიმუშავებენ ზუსტად იმ წიაღისეულის საწვავით, რასაც ჩვენ ახლამდე ვლაპარაკობთ. ანუ ელექტროსადგურები ასევე ზიანს აყენებენ დედამიწას და თუნდაც აი ეს უზარმაზარი დაგუბებული მდინარეები, უზარმაზარი წყლის მასა და მარაგი, რომელიც ხდება დაგუბება და რომელიც ამოძრავებს ტურბინებს ელექტროსადგურებში, თქვენ წარმოიდგინეთ, ესაც კი არის დედამიწისთვის უარყოფითი, რადგან ადამიანის ხელით ხდება აქ ჩარევა და ადამიანის ხელით ხდება ბუნების გადასხვაფერება. ანუ ნორმალური და ბუნებრივი გარემო იცვლება ადამიანის ხელით და ზუსტად ეს არის დამღუპველი გარემოსთვის, ეკოლოგიისთვის. როდესაც ადამიანი ერევა გარემოში, იმიტომ რომ თავისთვის შესაფერისი გარემო შექმნას და აშენოს ელექტროსადგურები, იმოძრაოს და აი ამ მანქანებით, რომელიც საწვავზე მუშაობს, გადაიყვანოს მგზავრები ასეთი მანქანებით და ტრანსპორტით, გადაწვირთოს უამრავი მილიონობით და მილიარდობით ტონა ტვირთი, აი ზუსტად აშენოს გზები მოასფალტებული, მობეტონებული, აგრეთვე რკინიგზის მაგისტრალები. ეს ყველაფერი უხეში ჩარევა დედამიწაზე, ეს ყველაფერი ლანდშაფტის დაბინძურება და მასში უარყოფითი ჩარევა, მეგობრებო. და როგორ გულია დედამიწა იტანს ამას? ჩვენ ვხედავთ, რომ ვერ არის ის უკვე ასეთ გახშირებულ ჩარევას და უხეში ჩარევას, ისიც უარყოფითად პასუხობს დედამიწას სხვადასხვა საშუალებებით. რა არის დღევანდელ სიტუაციაში, რაღაც რამდენიმე თვეა, ეს რამდენიმე თვეა, როდესაც ასეთ საშინელ გაუსაზრის მდგომარეობაში ცხოვრობს ადამიანი. რა ხდება? ეს ყველაფერი ადამიანის ჩარევით ხდება. უამრავი ვირუსის წარმოქმნა და მუტაცია, უამრავი ავადმყოფობები, უამრავი გადამტანი და გადამდები დაავადებები. საიდან ხდება ეს, მეგობრებო? ეს ხდება იქიდან, რომ ადამიანი უხეშად ერევა ბუნებაში, უხეშად აწარმოებს თავის საქმიანობას, ძებს, გამოყავს ათასნაირი სახეობის, სხვადასხვა სახეობის ვირუსი თუნდაც, რომელიც დღეის მდგომარეობით აკრძალულიც კია, მაგრამ ხო ხედავ ხდება რაღაც გამონაკლისები მაინც და ბინძურდება გარემო, ბინძურდება ატმოსფერო, ბინძურდება ეკოლოგია და ეს ყველაფერი ადამიანს უარყოფითად უბრუნდება შემდეგ. რა ხდება? რატომ ხდება ეს? იმიტომ რომ ეკოლოგია არის ცუდ მდგომარეობაში.
ეკოლოგიას აღარ შეუძლია უკვე გაძლიერება დღევანდელ სიტუაციებში. მას სჭირდება მოფრთხილება, მას სჭირდება გასუფთავება, მას სჭირდება მზრუნველი დამოკიდებულება, რომ დღეს ეკოლოგია კი არ გაუარესდეს ეს პირიქით, შემოვრუნდეს აქეთ და პირიქით გაუმჯობესდეს უამრავი სიქური გამონაბოლქვები, უამრავი ისეთი გამონაბოლქვები მანქანებისგან, ტრანსპორტისგან, რომელიც მომწამლელად ჩერდება ასფალტის სადღაც გარკვეულ სიმაღლეზე. და მე ადამიანი სუნთქავს ამას. პატარა ბავშვები, როდესაც ან სკოლაში, ან საბავშვო ბაღში მიდიან და მიყავთ მშობლებს, ხელჩაკიდებულებს, ისინი ისუნთქავენ ამას, აი ამ გამონაბოლქვს. ასევე ეტლებით მოსიარულე და ეტლებით მოსეირნე ბავშვებს ეს ანადგურებს, მეგობრებო, და ზუსტად ამიტომაც დაკვირდით მონაცემებს, მოიძიეთ თქვენ მონაცემები. მე არ მინდა ეს ზედმეტად გადავხალო ეს სიტუაცია დღევანდელი ამ ვებინარის, მაგრამ როგორ იზრდება ის კანცეროგენული დაავადებები, როგორ იზრდება ის ყველა სახის ის დაავადებები, თუნდაც პატარა ბავშვებში, თუნდაც მოზრდილ ადამიანებში, რომელიც აი ამ გარემოსგან და აი ამ ეკოლოგიისგან იქმნება. რა თქმა უნდა, ადამიანი სხვადასხვა პერიოდში, სხვადასხვა თავისი ცხოვრების სხვადასხვა მანძილზე, თუნდაც ბოლო წლებში, ბოლო ათეული, რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში, იგონებდა ისეთ კონსტრუქციებს. მეორე დონეზე ახალდა ტრანსპორტი, აი ეს მეორე დონეზე ახვანილი ტრანსპორტი, რომელიც თავისუფლად გადაადგილდება ტყეზე, მდინარეზე, ხეობებზე და არ აქვს იმის პრეტენზია, რომ დაუშვათ, რომ ესე იგი დაფრად არის გადატვირთული მოძრავი შემადგენლობები და საერთოდ სატრანსპორტო გზები. მაგრამ აი ეს ტრანსპორტი, ეს გერმანიაში, აი ეს ჩინეთში, ხედავთ, მაი აყვანილია მეორე დონეზე და მეორე დონეზე აყვანილ ტრანსპორტზე ხდება შედარებით ნაკლები დაზიანება დედამიწის ლანდშაფტს. მაგრამ საინტერესო, აი ამ ტრანსპორტმა რატომ ნახა ის ზუსტად ის გაქანება და ის რაოდენობა სხვადასხვა ქვეყნებში, ანუ რატომ არ აშენდა ეს ყველა ქვეყანაში და რატომ არ არის დღეს ეს ყველა ნებისმიერ რეგიონში დანერგილი და რატომ არ გადაადგილდებიან ადამიანები აი ესეთი მეორე დონის ტრანსპორტის, რომლის ძალაზები იყო გარკვეული პერიოდის განმავლობაში. იმიტომ მეგობრებო, რომ ტევანმე გაჩვენეთ ის ოთხი მნიშვნელოვანი და უმნიშვნელოვანესი პრობლემა. მათგან ერთ-ერთი იყო დიდი ენერგეტიკული დანახარჯები. არამარტო დიდი ენერგეტიკული დანახარჯები აი ამ საწვავის, არამედ კაპიტალური დანახარჯები. ჩემო მეგობრებო, კაპიტალური დანახარჯები ძალიან ბევრ რამეს წყვეტს. აი წყვეტს. აი ამ ტრანსპორტში იმდენად მასიურია ეს გზები, იმდენად დიდი მატერიალური დანახარჯების და იმდენად დიდი მასალებისაგან შედგება ესენი, რომ უზარმაზარი თანხები ჩდება მისი აშენება. და როდესაც თანხები, ძალიან დიდი თანხები ჩდება მისი აშენება, ამის შედეგად ჩვენ ვიცით, რომ აი ეს ტრანსპორტი მერე ძვირია გადაწყვეტის ტრანსპორტირებისთვის, ადამიანების მგზავრობისთვის, ასევე იმისთვის, რომ აქ ტრანსპორტმა იაროს და წესები გადაზიდოს. მეგობრებო, Skyways სატრანსპორტო ტექნოლოგიის პირველმა ადამიანმა, შემქმნელმა, გენერალურმა კონსტრუქტორმა ანატოლი იონიცკი, აკადემიკოსმა, აი ასეთი ფრაზა წარმოთქვა, რომელიც ამერ თარგმანებს მოცემული. ჩვენ ვქნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ დარგს, რომელიც თავისი პოტენციალით არ ჩამოუვარდება ისეთ დარგებს, როგორიცაა საავიაციო, სარკინიგზო და საავტომობილო. და ნამდვილად არ ჩამოუვარდება დანარჩენ ყველა დანარჩენ საავიაციო, სარკინიგზო და საავტომობილო ტრანსპორტ, Skyways ტრანსპორტი. და ძალიან ბევრ შემთხვევაში კი არ ჩამოუვარდება, მასზე უკეთესი მაჩვენებლებიც აქვს. რა არის ეს Skyways ტრანსპორტი? რას ნიშნავს?
კაივე ტრანსპორტი არის მეორე დონეზე აყვანილი სიმედიან გზაზე, აი სიმედიან გზაზე გადაადგილებული სატრანსპორტო საშუალება, რომლის გზები რამდენიმე სახეობისაა. სიმედიან ტრანსპორტში ჩვენ გვაქვს სამი სახეობის გზა: ხისტი, ნახევრად ხისტი და ტრეკადი. აი ნახალში არის ნაჩვენები ზუსტად ეს სამი სახეობა. ეს არის ნახევრად ხისტი, ეს არის ხისტი და ეს ტრეკადი. ამას ჩვენ უკეთესად ნახავთ აი ზუსტად აი ამ ნახალზე. აი ეს არის უყურეს მეგობრებო, ეს არის ხისტი გზა, ხისტი, რომელზეც გადაადგილდება სკაივეის ტრანსპორტი. ეს არის ტრეკადი გზა. და ჩვენ გვაქვს აი ეს სიმედიანი ტრანსპორტი, მეგობრებო. სიმი რას ნიშნავს? სიმი არის მისი გზა. და სიმს რომ ვამბობ თითქოს, აი ასეთი რამ უნდა წარმოვიდგინოთ. აი ჩვენ აქ გვაქვს, ეს არის სიმედიანი სატრანსპორტო საშუალების გზის განივი წრე. მასში ხედავთ სიმედია განლაგებული, წინასწარ დაძაბული, წინასწარ დაჩემული, ასე ქვია აი ამ სიმებს, და შევსებულია სპეციალური შემავსებლით, რომელსაც ძალიან დიდი და მრავალმხრივი ფუნქცია აკავშირებს. ერთი რომ უნდა დააფიქსიროს ეს სიმედი, რომ მან არ იმოძრაოს სეგმენტად, შემდეგ მან უნდა შეავსოს ცარიელი სივრცე, ამავე დროს მან უნდა ჩააქშოს ის გადაადგილების დროს მოძრავი შემადგენლობისგან წარმოქმნილი ხმაური, დააფიქსიროს აქ ყველაფერი და ძალიან დიდი ფუნქცია აკისრია აი ამ გზას. შემდეგ მასზე გადაადგილებული სატრანსპორტო საშუალება მოძრაობს თავისუფლად და ის არ არის საფრთხის შემცველი ადამიანისგან. მაგრამ მაინც ისმის ხოლმე ასეთი შეკითხვა: როდესაც ადამიანი მაღლა არის დაცული, აი ასეთ სატრანსპორტო საშუალებაში ძირს და მგზავრობს, ხო? როგორ არის დაცული? ის უსაფრთხოება, რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ პირველი დონის ტრანსპორტში არის ისეთი სიტუაციები, რომ ჩვენ გვაქვს ფატალური შედეგებით დამთავრებული რაღაც საავარიო სიტუაციები. აი როგორ იცავს ადამიანს ეს მეორე დონეზე აყვანილი ტრანსპორტი? მეგობრებო, ამ ტრანსპორტს და აი ამ სიმედიან გზას, ეს არის სიმედიანი სატრანსპორტო გზა, ხო? მას მარჯვნიდან და მარცხნიდან აქვს სპეციალური ისეთი სისტემა ჩამონტაჟებული, რომელიც რელსიდან გადასვლას იცავს და არ გადადის რელსიდან ნებისმიერი სატრანსპორტო საშუალება. შესაბამისად, დაცულია ადამიანის სიცოცხლე, დაცულია აი ამ სატრანსპორტო საშუალებით წარმატებით გადაადგილება და ის ავარიულ სიტუაციაში არ ხდება. განსაკუთრებით ძალიან საინტერესო სლაიდია აი ეს სლაიდი, მეგობრებო, მარცხი რომ რამდენიმე ახასიათებდა პირველი დონის ტრანსპორტს რამდენიმე პრობლემა. რა თქმა უნდა, ეს იყო დიდი კაპიტალური დანახარჯები, დიდი საექსპლუატაციო ხარჯები, დიდი ენერგეტიკული დანახარჯები, ბუნების და ეკოლოგიის დაბინძურება, სატრანსპორტო ავარიულობა და კიდევ შეგვიძლია ჩამოთვალოთ სხვა შედარებით, სხვა ამასთან შედარებით შეიძლება ნაკლებ, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია ის ფუნქციები, რაშიც სატრანსპორტო პირველი დონის ტრანსპორტი მოიკოცლებს დღეს სკაივეის ტრანსპორტთან შედარებით. აი გამადასტურებელი სლაიდი, აი გამადასტურებელი დიაგრამები. ხედავთ, მწვანე ფერით აი ყველგან აღნიშნულია სკაივეის ტრანსპორტის დიაგრამა და დანარჩენი ტრანსპორტის დიაგრამები აღნიშნულია ლურჯი ფერით. აქ ჩვენ გვაქვს ტრამვაის, მიწისქვეშა ტრანსპორტის, ანუ მეტროს, ასევე მონორელსის, გვაქვს ჩვეულებრივი სატრანსპორტო საშუალებები, სარკინიგზო, აგრეთვე თვითმფრინავი გვაქვს ნაჩვენები და შედარებულია მათი მონაცემები სკაივეის ტრანსპორტთან. ძალიან მოკლედ ვიტყვი, ცალკე არ შევჩერდებით თითოეულზე, მაგრამ მოკლედ ვიტყვი, რომ ყველაფერში კაპიტალურ დანახარჯებში, საექსპლუატაციო ხარჯებში, ენერგეტიკულ დანახარჯებში, ანუ სამწარო დანახარჯებში, ასევე ბუნების და გარემოს დაბინძურებაში,
და ასევე საავარიო სიტუაციებში, ყველგან, ყველგან, აბსოლუტურად ყველგან, ხედავთ, არის მწვანე დიაგრამა ძალიან პატარა. ყველაზე პატარაა ეს მწვანე დიაგრამა, დანარჩენ ლოდ დიაგრამებთან შედარებით, ეს რას ნიშნავს? ეს უბრალოდ იმის მაჩვენებელია და ეს ძალიან კარგია, რომ SkyWay-ის ტრანსპორტს აქვს ყველაზე დაბალი კაპიტალური ხარჯები, ყველაზე დაბალი კაპიტალური ხარჯები შეიძლება, ყველაზე დაბალი საექსპლუატაციო ხარჯები აქვს, დაბალი ენერგეტიკული ხარჯები ჭირდება, ანუ საერთოდ არ სჭირდება მას საწვავის ჩაცმა ყოველდღიურად და ყოველსაათობრივად, რომ ამ ტრანსპორტმა იმოძრაოს. ერთხელ უმონტაჟდება აი ამ SkyWay-ის ტრანსპორტს ეს სპეციალური სისტემები, რომელიც წარმოქმნის და აკუმულირებს და წარმოქმნის ელექტროენერგიას და დღის დღეღამის განმავლობაში იმაზე მეტ ენერგიას წარმოქმნის, ვიდრე მას ჭირდება. მხოლოდ დღეღამის განმავლობაში წარმოქმნილი აი ამ ელექტროენერგიის 20% ხარჯავს ისევ დღეღამის განმავლობაში. ასევე გარემოს დაბინძურებაში ნახეთ, რა პატარა დიაგრამა აქვს. ის ყველაზე ნაკლებად მოქმედებს გარემოს და ყველაზე ნაკლებად აზიანებს, თითქმის არ მოქმედებს და არ აზიანებს დედამიწას. და ასევე გვაქვს ავარიულობის მხრივ უმცირესი დიაგრამა აქვს მას, მეგობრებო, სამაგიეროდ მაღალი დიაგრამა აქვს მას ტვირთების და მგზავრთა გამტარუნარიანობაში. ეს ყველაზე მაღალი დიაგრამა აქვს, მწვანე დიაგრამა აქ SkyWay-ის ტრანსპორტს. იმას ნიშნავს, რომ ამაშიც ჯობნის, ამაშიც უპირატესია ყველა სხვა ტრანსპორტთან შედარებით. ერთი და იგივე დროში გადაიყვანს უფრო მეტ მგზავრს და ერთი და იგივე მანძილზე და გადაწესავს უფრო დიდი რაოდენობის ტურისტებს, ვიდრე ნებისმიერი სხვა სატრანსპორტო საშუალება. მეგობრებო, SkyWay-ის ტრანსპორტში დღეს გვაქვს 11 სახეობის ტრანსპორტი. 11 სახეობის ტრანსპორტია აი აქ გამოგონებული, შექმნილი, დაპროექტებული, აწყობილი და გაშვებული სერტიფიცირებაზე. ეს არის სამგზავრო ტრანსპორტი, ესენი და სატრანსპორტო ტრანსპორტი. SkyWay-ის ტრანსპორტს 3 ქვეყანაში 80-ზე მეტი პატენტი აქვს მოპოვებული. ეს იმას ნიშნავს, რომ აი ამ ქვეყნებში მას თავის სურათ შეუძლია განვითარდეს. აშენდეს მისი ფასები, გადაიტვირთოს აი ამ SkyWay-ის ტრანსპორტის ნებისმიერი სახეობის ტვირთი და იმგზავრონ ადამიანებმა. ანატოლი იუნიცკის აქვს თავისი ოფისი, რომელშიც და თავისი საწარმო, რომელშიც ის წარმატებით ქმნის ყველა ამ სახეობას და დაპროექტებიდან მის აი ამ სატრანსპორტო საშუალებების შექმნამდე ყველა უმცირესი ნიუანსი და ყველა უმცირესი დეტალი მუშავდება და მხოლოდ შემდეგ გამოდის აი სატრანსპორტო საშუალებას როკოფილი და მხოლოდ შემდეგ ხდება მისი სერტიფიცირება და მისი გაშვება უკვე რეალურ სივრცეში. მეგობრებო, მას მხარს უჭერს ათასობით ადამიანი, ათასზე მეტი ადამიანი და გარდა ამისა, რომ ისინი აი ამ საწარმოში მუშაობენ და ისინი აი აქ უზარმაზარ სამუშაოს ასრულებენ, ამის გარდა, მეგობრებო, SkyWay-ის ტექნოლოგიას, აი ამ SkyWay კომუნის ყავს უამრავი 200 ქვეყანაში უამრავი აქციონარი. 9 მილიონზე მეტი აქციონერი ყავს მას 200-ზე მეტ ქვეყანაში. ეს უდიდესი მხარდაჭერაა აი ამ პროექტის, როდესაც ამდენ ქვეყანაში ამდენი ასეულ ათასობით ადამიანი ხდება მისი ინვესტორი, ჩდებს აი აქ თავის დებს და აკუმულირებას იწყებს თავის კაპიტალურ ხარჯებს, აკუმულირებას იწყებს აქ თავის ხარჯებს და თავის თანხებს და ელოდება მისგან დიდს იკეთებს. მეგობრებო, აი ჩვენ ვიყავით აი ამ ძალიან ულამაზეს ადგილზე. ეს არის მარინა გორკა მინსკის მახლობლად, სადაც არის
აშენებული ეკოტექნო პარკი, Skyway ტრანსპორტის. აი ხედავთ აქ ძალიან პატარაა ეს სლაიდი, მაგრამ ხედავთ აი აქ გზები აშენებული სხვადასხვა სატრანსპორტო საშუალებით, Skyway სატრანსპორტო საშუალებით. აი ზუსტად აქ მოხდა ამ Skyway სატრანსპორტო სახეობების გამოცდები და ტესტირებები და აი აქ აიღო მან ყველა სახეობამ აიღო აქ სერტიფიკატები და სწორედ აი ამ სერტიფიცირების შედეგად ტრანსპორტი შესაძლებელია რომ აშენდეს და დაინერგოს სოფიოში და ასეც ხდება მეგობრებო. გარდა იმისა რომ აი აქ მარინა გორკაში არის ეკოტექნო პარკი, ამის გარდა დღეს Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგია სრულიად რეალურ დროში და სრულიად რეალურ სივრცეში შენდება არაბეთის გაერთიანებული ემირატებში, კერძოდ შარჟასა და დუბაიში. აი ეს შესანიშნავი სლაიდი მაგაზე მოგიხსნით მეგობრებო, აქ არის ეს ულამაზესი ადგილი, სადაც სწორედ აი აქ შენდება დუბაიში და შარჟაში შენდება ამერიკის უნივერსიტეტის ბაზაზე ეს ინოვაციური ცენტრი, რომელიც ძალიან დიდი მნიშვნელობის იქნება, უზარმაზარი მნიშვნელობა ექნება ძალიან მოკლე დროში, მთელს არამარტო მთელს ახლო აღმოსავლეთში, არამედ მთელ მსოფლიოში, რადგან როდესაც ამ Skyway-ის ინოვაციური ცენტრი დამთავრდება და გაიშვება არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში შარჟაში, აი აქ ჩასული ყველა ადამიანი, ნებისმიერი ბიზნესმენი, დამთვალიერებელი ტურისტი, ნებისმიერი ადამიანი, როდესაც ნახავს აი ამ ეკოლოგიურ ტრანსპორტს, აი ასეთ დახვედრებს, აი ასეთ ტექნოლოგიურს, აი ასეთ მორგებულს, აი თუნდაც აი ასეთ რთულ გარემოს, ეხლა ყველაფერი რომ ემირატებში ძალიან რთული პირობებია, ეს მხრივ რა ქვია, აი ჩვეულებრივ ბუნებრივი მდგომარეობის მხრივ ძალიან დიდი სიცხეა, გავარვარებული ქვიშა და აი ამ სიტუაციაში როდესაც ძალიან კარგად მოერგება ამ გარემოს და შესანიშნავად იმგზავრობენ იქ ადამიანები, ზუსტად ეს იქნება მთელი მსოფლიოსთვის დასანახი, რომ თუ კი აი ასეთ გარემოში ასე წარმატებით განვითარდება Skyway ტრანსპორტი, მაშინ ნებისმიერ ქვეყანაში იქნება შესაძლებელი, რომ აი ეს ტრანსპორტი წარმატებით დაინერგოს და განვითარდეს. თქვენ გონიათ, ბატონი ანატოლი იუნიცკი მხოლოდ Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგიაზე მუშაობს და მხოლოდ მას განავითარებს და განახცოს? არა, მეგობრებო, ეს უდიდესი ადამიანი მუშაობს სხვა გლობალურ პროექტებზე. მაგალითად, უდიდესი ინოვაცია ეკოსახლების მშენებლობა, ნაყოფიერი გრუნტების შექმნა და გამოყენება და ამ ნაყოფიერ გრუნტებზე ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტების წარმოება. მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც ხაენ სხვა პროექტებიდან მაინც არის ხაზოვანი ქალაქების შექმნა და განლაგება. ეს იქნება ახალი სიტყვა, მართლაც და ახალი სიტყვა სოფლიოს ურბანულ განვითარებაში. აი ეს ხაზოვანი ქალაქები კიდევ უფრო შეუწყობს ხელს გარემოს და ეკოლოგიის გაჯანსაღებას მთელ მსოფლიოში. აი გითხარით მე და აი ეს არის ეკოსახლები და აქ არის ეკოგრუნტების პროექტები. ეს არის ზუსტად ის ხაზოვანი ქალაქები, რომელიც გაყოლა Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგიის ტრასებს. აშენდება უზარმაზარი და ულამაზესი ქალაქები, ეკოლოგიური ქალაქები, აი ამ ტრასების, აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის მოძრავი შემადგენლობების მოძრაობის გასწრივ იქნება ხაზოვანი ქალაქები და გაუმჯობესდება, უზომოდ გაუმჯობესდება გარემო და ეკოლოგია. ჩვენ მოკლედ გვინდა შევაჯამოთ ახლა ჩემი პრეზენტაცია და თქვა, რომ რა არის Skyway ტრანსპორტი, რა გასკამდე მივედით, აი ამ შედარებით რაღაც მოკლე დროის განმავლობაში, აი ამ ჩემი პრეზენტაციის დროს. რა არის Skyway ტრანსპორტი? Skyway ტრანსპორტი, მეგობრებო, არის ეს პირველ რიგში ინოვაციურ ეკოლოგიური
ინოვაცია, იმიტომ რომ მას არ სჭირდება არანაირი საწვავი, არ სჭირდება მემანქანელი, საყვანელია მეორე დონეზე. ის განჭვირთავს დედამიწას თავისი აი ამ სატრანსპორტო საშუალებებისგან, რომელიც კოლაფსებს ქმნის დედამიწაზე. ეს არის უსაფრთხო ჩქაროსნული, ასაშენებლად ეკონომიური და სამართავად ეკონომიური, რადგან ის არ მოითხოვს ძალიან დიდ მასალებს, მატერიალურად დიდ დანახარჯებს და სამართავადაც ადვილია ის მემანქანის გარეშე გადაადგილდება და მას მართავენ ძალიან მარტივად. ის არის ვიზუალურად ლამაზი, SkyWay-ის ტრანსპორტი არის ტექნოლოგიურად გამართული. ის არის ადვილად ინტეგრირებადი და ყველა კლიმას მორგებული. ნახეთ, რამდენი მაჩვენებელი აქვს და რამდენი სახეობა აქვს, რომ ის რითიც გამოირჩევა დღეს დღევანდელი პირველი ზომის ტრანსპორტიდან. მინდა გითხრათ, რომ 2014 წელს შექმნილი IS კომპანია, 2014 წელს შეიქმნა, მე ხომ გიხარეთ, დასაწყისში IS ლონდონის იურისდიქციაში შეიქმნა და ჩამოყალიბდა გარეგისტრირდა ეს კომპანია და მისი განვითარება დაიყო ეტაპებად. 15 ეტაპად იქნა წარმოდგენილი მისი განვითარება. და რა ნიშნავს მისი განვითარება? აი აქ კომპანიის აქციების გაყიდვა დაიწყო კრაუდ ინვესტინგის მეთოდით, რომელიც ნიშნავს, რომ ნებისმიერ ადამიანს, ეს იქნება მსხვილი ბიზნესმენი, ეს იქნება შედარებით ნაკლები შესაძლებლობების მქონე ხალხზე მომუშავე ადამიანი, თუ პენსიონერიც კი, ყველას თავისი ეკონომიური შესაძლებლობის მიხედვით აქ შესაძლებლობა შეიძინოს აი ამ კომპანიის აქციები, დააფანდოს აქ თავისი თანხა და მიიღოს უდიდესი შემოსავლები დივიდენდების სახით. და გარდა დივიდენდებისა, როდესაც SkyWay-ზე ვლაპარაკობთ და მის აქციონერებაზე და მის ინვესტორებაზე ვლაპარაკობთ, ეს უდიდესი საქმეა, იმიტომ რომ SkyWay-ის ინვესტორობა ეს არ არის მხოლოდ ჩადებული თანხა და მიღებული შემოსავალი. მოგობრებო, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ მონაწილეობთ, ვინც აქციონერები ვართ აი ამ უდიდესი კომპანიის, ჩვენ მონაწილეობთ ძალიან დიდ კეთილდღეობის საქმეში, რასაც ეკოლოგიის გასუფთავება და რასაც ქვია ის კეთილდღეობის საქმე, რომ მომავალ თაობებს, შემდგომ წლებს ჰქონდეთ უკეთესი ეკოლოგია, ჰქონდეთ უკეთესი გარემო, უკეთესი ჰაერო, უკეთესი სუფთა პროდუქტები და საერთოდ ნაკლები დაავადებების და ნაკლები ვირუსების და ნაკლები აი ეს გამონაბოლქვების პირობებში იცხოვროს ადამიანმა და განახორციელოს თავისი ნებისმიერი საქმიანობა. მეგობრებო, ჩვენ თქვით, რომ 15 ეტაპად არის განვითარება დაყოფილი აი ამ კომპანიის. 2014 წლიდან გავიდა დღემდე 13 ეტაპი. დღეს ჩვენ ვართ 14 ეტაპზე. რაც ნიშნავს, სადღაც 14 ეტაპის ალბათ შუაგულში ვართ, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ დაგვრჩა ეტაპ 9 და კომპანია თავისი შესაძლებლობის გარკვეულ საფეხურზე გადავა. ის გავა საერთაშორისო ბაზარზე და საერთაშორისო ბაზარზე მოიპოვა თავის კუთვნილ თავის ადგილს. და როდესაც კომპანია იქნება უკვე ბაზარზე, ჯერ კომპანია არ გასულა ბაზარზე და უკვე ხდება აი რეალური მშენებლობები აი ამ კომპანიის და როდესაც ბაზარზე იქნება, კიდევ უფრო გაიზრდება აი ამ გზების და აი ამ ტრასების მშენებლობა და ის უკვე მოიცავს უკვე მრავალ ქვეყანას და მრავალ კუთხეს, მრავალ რეგიონს. მეგობრებო, მე მინდა შევჩერდე აი ამ ინვესტირების მხრივ დღევანდელ სიტუაციაზე. აი ჩვენ გვაქვს პანდემიასთან დაკავშირებით მხარდაჭერა გამოუცხადა SkyWay კომუნიკამ, მთლიანად კომპანიამ, ადამიანებს, დაზარალებულ ადამიანებს, პრობლემა ბევრმა დაკარგა სამუშაო, შეუჩერდა ბიზნესი,
დაიკლო მათმა, ასე ვთქვათ, გამომუშავებამ და შემოსავლებმა და სწორედ ამიტომ გააკეთეს აი ასეთი შეღავათი, რასაც ქვია და მეორე მხრივ საჩუქარი. შეღავათ და საჩუქარს დავარქმევდია მას. ნახეთ მეგობრებო, აი აქ წერია, რომ ორი სახის ის არის აქციის სააქციო პაკეტია შემოსული. ერთი არის $50 თუ ჩადებ ყოველწლიურად და 12 წლის განმავლობაში და მეორე არის $100 თუ ჩადებ ყოველწლიურად 12 წლის განმავლობაში. ეს რას ნიშნავს ეს პაკეტები? ეს აქციის პაკეტები არის მაღალი დისკონტი. 1 10 და 1 უბოდიშით 1 90 და 1 60 აქციით. ეს ნიშნავს, რომ ყოველ თვე $100-იან ან $50 12 წლის განმავლობაში უფრო ცენტრო განვადებით გადახდით და შესაბამისად შეიძენთ 108,000 ან 80,000 აქციას. ეს 1 და 10 გამოცდილი წერია მეგობრებო მთელი წლის განმავლობაში, მაგრამ თვეში უნდა ჩადოთ $100 და $50. როდესაც გინდათ, რომ მიიღოთ აი ეს მაღალი დისკონტის მქონე აქციები. მეგობრებო, ეს არის ჩვენი დედამიწა. აი აქ ჩანს საზღვასა და კასპიის ზღვას შორის ჩვენ საქართველო. ჩვენ ხედავთ, ისევე როგორც მთელ მსოფლიოს, საქართველოსაც სჭირდება გადასახება, მის გარემოსაც სჭირდება გადასახება, მის ეკოლოგიასაც სჭირდება გადასახება. სწორედ აი Skyward Community იბრძვის აი ამ საქმესთვის, რომ გააჯანსაღოს გარემო, გააჯანსაღოს ეკოლოგია. მას მეგობრებო დაუდგეთ ხარში Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას. დაუდგეთ მას ძერში, მივიტანოთ ეს ინფორმაცია ყველა ადამიანამდე, ყველა ახლობელამდე, ვისაც ჩვენ გიცნობ. მივაწვიმოთ ხმა და ვუთხრათ, რომ ეს უდიდესი კომპანია, უდიდესი კორპორაცია, Skyward Community და მთლიანად Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია დღეს არის იმის გარანტი, რომ აი დღეს იქნება იმის გარანტი, რომ ყველდაწესიერ ეკოლოგია გაუმჯობესდეს, ადამიანმა იცხოვროს გაუმჯობესებულ ეკოლოგიურ გარემოში. ჩემო მეგობრებო, ეს საპატიო საქმეა, იყო ინვესტორი ასეთი დიდი, ასეთი გლობალური კომპანიის. ეს უდიდესი პატრია და უდიდესი საქმეა, რაც შეიძლება რომ ჩვენ დღეს გავაკეთოთ ჩვენი მსოფლიოსთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი კუთხისთვის, ჩვენი ქალაქისთვის, რადგან ჩვენს მიერ ჩადებული თუნდაც ძალიან ძლიერი თანხა, თუნდაც ძალიან ძლიერი კაპიტალი დაბანდება, ეს იქნება დიდი შედეგების მომტანი. ეს იქნება მსოფლიოსთვის, ადამიანისთვის, ჩვენი შვილებისთვის, მომავალი თაობებისთვის გაწეული უდიდესი საქმე. ჩვენ დღეს ვაშენებთ Skyway-ს და გადავარჩენთ მსოფლიოს, რადგან ჩვენ დიდი ძალა ვართ, ჩვენ ბევრნი ვართ, ჩვენ ბევრი რამ შეგვიძლია და ჩვენ აი ამ საქმეს მივიყვანთ ბოლომდე. რა თქმა უნდა, იმ ხელმძღვანელობის და იმ უდიდესი ადამიანების მხარდამჭერის და წინამძღოლობით, რომლებიც დღეს ხელმძღვანელობენ აი ამ უდიდეს კომპანიას, უდიდეს კორპორაციას. მე ამით დავამთავრებ მეგობრებო ჩემს ლაპარაკს, ჩემს სიტუაციას და შემდეგ უკვე სიტყვა თქვენზე, მეგობრებო. მაშასე ჩემო მეგობრებო, მინდა რომ დაგენშიდობოთ, თუ კი რაიმე შეკითხვა და თუ კი რაიმე ინადადება გექნებათ, შეგიძლიათ დაწეროთ აი აქ ჩატში, მე ცოტა ხანს ჩათს დავტოვებ აი ამ ჩატს და შეგიძლიათ აქ მოიყვანოთ თქვენი კითხვები და თქვენი სურვილები და თქვენი წინადადებები.